ქართული ოცნების აქცია ახალციხეში დღეს ბორჯომიდან, ასპინძიდან, ნინოწმინდიდან, ადიჯენიდან და ახალქალაქიდან მოსახლეობა სარდანდებოდ ჩავიდა ახალციხეში, რათა წინასაარჩევნოდ ქართული ოცნების მთავარი მესიჯები მოესმინათ. ბიძინა ივანიშვილმა ადგილობრივებს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარუდგინა. ბორჯომში დედევან ფოფხაძე იურისტი, ბორჯომის ყოფილი გამგებელი და ინტელექტუალური კლუბის რასადროდის წევრი და პოპულარული მოთამაშე. ასპინძეში თემურ მაისურაძე, ტურიზმის რეგიონული განვითარების კოლეჯის პროფესორი ნინოწმინდა ალბერტ ნურბედიანი, ადიჯენის რაიონში ბიძინა გუჯაბიძე, იურისტი, ეროვნული მოძრაობის აქტიური მონაწილე და ის ერთხელ უკვე იყო პარლამენტის წევრი. ახალქალაქში ნორი კარპეტიანი, ახალციხეში კი სადეპუტატო მანდატისთვის ისტორიკოსი გურამ კუტალაძე იბრძოლებს. კოალიციის ლიდერი აცხადებს, რომ ქვეყნის მასშტაბით მათ არანაკლებ 50 მაჟორიტარი კანდიდატი უნდა გაიყვანონ და ამით მიეწევს თამბეჭდავ გამარჯვებას. კოალიციამ რეგიონების მასშტაბით დღეს ბოლოს წინა რიგით მეათე მანიფესტაცია გამართა, შემდეგ იქნება ზუგდიდის საარჩევნო კამპანია კი 29 სექტემბერს თბილისში შეჯამდება. მაჟორიტარული კანდიდატების გაყვანით ჩვენ არანაკლები 50 მაჟორიტარობის კანდიდატი უნდა გავიყვანოთ მთელი საქართველოს მასშტაბით და ამით უნდა მივახციოთ ძალიან შთამბეჭდავ გამარჯვებას. ამიტომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ ხმა მიეცით აუცილებლად მაჟორიტარობის კანდიდატებს კოალიცია ქართულ ოცნებასთან ერთად. ესენი დარჩებიან ჩვენ. თუ გვინდა რომ ბოლოს და ბოლოს თავი დავახციოთ ამ 20 წლიან წარუმატებლობას, პირველ რიგში შინ არსებულ მიზეზებს უნდა გაუსწოროთ თვალი. ამდენ ხანს ჩვენ ხანდრომოჭმული ნაციონალისტური მითებით გვაბრუებდნენ, ხანმექთამეობასა და დატაცებას ლამის ცხოვრების წესად ვიდგენდნენ. ახლა კი იმას ვთილობენ, როგორმე უსამართლობის, ტყუილისა და ელიტარული კორუფციის მოორევში ჩათრეული ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო ჭკვიალა ბუტაფორიად გადაგვიქციონ. მითხარით ერთი ეს იყო ქართველების ოცნება, ამას მოელოდა საქართველოს დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისაგან, ამას იმსახურებთ განა თქვენ, რა თქმა უნდა არა. და რომ არა, სწორედ ამიტომ მოვიდა ქართული ოცნება, მოვიდა რათა თქვენ 1000 ჯერ გამოვლილ ხალხს ის ოცნება აგიხდინოთ ამდენი ხნის განმავლობაში გულით რომ დაატარებთ.